მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს და მე თამარ ბარბაქაძე ვარ. ქალბატონები და არამხოლოდ მათ განსაკუთრებულ საზრუნავს თავის მოვლა წარმოადგენს. შეზღუდვების გამო დაიკეტა სილამაზის სალონები, ესთეტიკური ცენტრები. მათ გასვლამდე კი ჯერ კიდევ დრო არის. ძალიან ბევრი ადამიანი კითხულობს, როგორ ჩაიტაროს სახლის პირობებში ესა თუ ის პროცედურა. რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული და მოდით გავარკვიოთ თავის მოვლის რომელი პროცედურების ჩატარება შეგვიძლია სახლის პირობებში და რა უსაფრთხოების ნომები უნდა დავიცვათ. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან ექიმი კოსმეტოლოგი თეო გიორგაძე შემოგვიერთდება. თეო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და მოდი პირველი კითხვით გადმოვალ შენთან. თეო, როგორც უკვე აღნიშნე, ბევრი ადამიანი ჩააგდო საგონებელში იმან, რომ როგორ ჩაიტაროს ესა თუ სადურა სახში. მოდი სახის კანით დავიწყოთ, რახან სახის კანი ძალიან სათუთი არის და მაინც განსაკუთრებული მოვლა ჭირდება. როგორ უნდა მოვიცილოთ სახის კანიდან არასასურველი თმა სახლის პირობებში, ისე რომ სახის კანს განსაკუთრებული ზიანი არ მივაყენოთ. მოგესალმებით. მადლობას მოგიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით უამრავი საშუალება არსებობს თმის მოცილების, თუმცა ყველაზე ეფექტური მაინც ელექტროეპილაცია. ეს არის მეთოდი, რომლის დროსაც ხდება თმის ფოლიკულის ლიკვიდაცია ელექტრული დენის მეშვეობით. ამ დროს ხდება ელექტრული ნემსის მოხვედრა თმის ზრდის მიდამოში, სადაც ხდება ქიმიური და ფიზიკური რეაქციები, რომელიც იწვევს თმის ფოლქის კვდომას. ამას სახლში ვერ ჩავიტარებთ, ჩვენ ეს უნდა ჩატარდეს აუცილებლად სპეციალისტის მიერ. კანზე თმა იმყოფება ყოველთვის ზრდის სხვადასხვა ფაზაში, ამიტომ სპეციალისტმა ზუსტად უნდა იცოდეს თმის ზრდის ფაზები. ასევე ჭარბთმიანობის გამომწვევი მიზეზები. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ჰორმონალური დისბალანსი, რომელსაც იწვევს ანდროგენების მომატება ადამიანის ორგანიზმში და ეს აუცილებლად უნდა იყოს სპეციალისტის მიერ გამოკვლეული. არასწორად ჩატარებულმა ელექტროეპილაციამ შეიძლება კანზე დაგუტოვოს ნაწიბურები და ლაქებიც, თუმცა სწორად ჩატარებული ეპილაციის შემთხვევაში მაქსიმალური შედეგი მიიღწევა 3-დან 10 წელსამდე. გამეორდები დავიტყვი, რომ თუ არ გვაქვს ჰორმონალურ დარღვევასთან საქმე. თუმცა სანამ უშუალოდ პროცესზე გადავალთ ჩატარების, პაციენტი გამოკითხული უნდა იყოს სპეციალისტის მიერ. ხომ არ აქვს მას ასთმა, დიაბეტი, ჭრილობების შეხორცების მხრივ პრობლემები, მენსტრუალური ციკლი, ორსულობა, რომელიც უკუნაჩვენებია ამ კონკრეტულ შემთხვევაში. სახლის პირობებში ეპილაციას რაც შეეხება, გეტყვით, რომ მოველიდოთ ეგრეთ წოდებული ცვილით ეპილაციას, იმიტომ რომ შეიძლება შემდგომში მოხდეს მთელი რიგი გართულებები, რაც საკმაოდ რთულად მიმდინარეობს. ანუ ამ ეტაპზე რეკომენდაციას არ გასცემ სპეციალისტად შეუთანხმებლად არ ჩავიტარო ცოტში არანაირი. მოვერიდოთ, კი ბატონო, ჩემი რჩევა იქნება. თეო, ისევ სახის კანს ეხება ჩემი მომდევნო კითხვაც, ოღონდ ამჯერად მინდა რომ სახის ღრმა წვენდაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი აღნიშნავს, რომ ძალიან შეაფერხა ამ პროცესმა, არ იცის როგორ გაიწმინდოს სახის კანი, თუ გაქვს რაიმე შინაურული მეთოდი, ასე ვთქვათ, სახის პირობებში როგორ მოუაროთ სახის კანს, ან იქნებ ის ეფექტი, რასაც სპეციალისტთან მივაღწევთ ხოლმე, როგორღაცა სახის პირობებშიც მივაღწიოთ მას. მოგახსენებთ, აკო, კანის წვენდა გულისხმობს კანის ზედაპირიდან გარქოვანებული მკვდარი უჯრედების, კოსმეტიკური ნარჩენების, კანზე ანთებითი ტიკერების მოცილებას. ეს ჩატარებული უნდა იქნეს სპეციალისტის მიერ აუცილებლად, სადაც მკაცრად იქნება დაცული ჰიგიენის ნორმები, თუმცა მოგახსენებთ სახლის პირობებშიც როგორ არის ეს შესაძლებელი. სახლის წვენდის ორ მეთოდს იყენებენ, მანუალურს და აპარატურულს. მანუალური გულისხმობს ხელით კანის ზედაპირის გასუფთავებას, აპარატურული აპარატის ზემოქმედებით კანის გასუფთავებას. წმენდა ზოგადად რეკომენდებულია 15 წლის ასაკიდან 2-4 თვის შუალედებით გააჩნია კანის ტიპის მდგომარეობას. სახლში წმენდას რაც შეეხება, გეტყვით, რომ დემაკი პირველი გავიკეთოთ დემაკიაში, ან სრულიად ჩამოვიბანოთ და კარგად გავისუფთავოთ სახე, რომ არ დაგჭირდეს კოსმეტიკური საშუალებები სახეზე. მეორე ეტაპი არის სკრაბით კარგად დამუშავება სახის. ოღონდ თუ ჩვენ გვაქვს
გამონაყოლისკენ მიდრეკილი სახისკანი აკანე სახეზე მე არ გირჩევთ სკრაბი სახის დამუშავებას, თუმცა თუ მაინც და მაინც გინდათ აუცილებლად სწორად უნდა იქნას შერჩეული და დიდი სიფრთხილით გამოვიყენოთ. დაახლოებით 3-4 წუთის განმავლობაში წრიული მოძრაობები, ჩამასაჟი ხაზების მიმართულებით დავიმასაჟოთ სკრაბი სახე და შემდგომ ვიწყებთ ორთქლის აბაზანას. ცხიმიანი კანის შემთხვევაში ქალბატონებს ვეტყვი, რომ ორთქლის აბაზანის დროს შეგვიძლია გამოვიყენოთ გვირილა, კალენდულას, ნაყენები. ეს ბალახები, მცენარეები გამოირჩევიან ანთების საწინააღმდეგო მოქმედებით და საკმაოდ კარგი ეფექტი აქვს. ორთქლის აბაზანას რაც შეეხება, ამ დროს კანის ფორები ფართოვდება და უმტკივნეულად და ატრამბულად შეგვიძლია მოვიცროთ ეგრეთ წოდებული კომედონები სახიდან. წმენდის პროცესზე გეტყვით, რომ უნდა დავიცვათ აუცილებლად ჰიგიენის ნორმები, ხელზე უნდა გვეკეთოთ სტერილური ხელთათმანი, საჩვენებელ თითზე უნდა დავიხვიოთ ბამბის დისკები, დავასვენოთ წყალბადის ზეჟანგში და ამის შემდგომ შევეცადოთ გამოვდევნოთ საბინარიდან, თუ გვაქვს ჩირქიანი ელემენტი, ბოლომდე უნდა გამოვდევნოთ და გამოდევნის შემდგომ ისევ უნდა დავიმუშაოთ წყალბადის ზეჟანგს. თუმცა გეტყვით, რომ ტვენდის პროცედურა არის მრავალეტაპიანი პროცედურა, რომელიც გულისხმობს კანის აღდგენას, პილინგს და ტენიანებას და სასურველია ჩაატარდეს სპეციალისტის მიერ და შერჩეული იქნას კანის პრობლემის მიხედვით. თუმცა ამ ეტაპზე შეუძლიათ ის რეკომენდაციები გაითვალისწინონ, რაც შენგან მიიღეს, ანუ ორთქლის აბაზანის შემდეგ მექანიკურად გამოდევნონ ეს კომედონები. უფრო და აუცილებლად ჰიგიენური ნორმების დაცვით. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ შეიძლება უარესი დავმართოთ სახისკანს. თეო, გაზაფხული მოვიდა და ხილის სეზონი წამოვიდა. ძალიან ბევრი ქალბატონი მიიჩნევს, რომ რასაც მივირთმევთ, დანუ რისი სეზონიც არის, იმის სახეზე ნიღბად დადებ ვაც ძალიან კარგი არის კანისთვის. თუ დაეთანხმები ამ ანუ ამ მოსაზრებას, მართლაც ასე არის თუ არა, რომ აი მაგალითად მარწყვილი ან პიტრის ნათალი რომ განვითავსოთ სახეზე ნიღბის სახით, რამდენად ეფექტურია ეს? მარწყვზე გეტყვით აკუ რომ საკმაოდ ალერგიულია და ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა გამოვიყენოთ, არ შეიძლება მარწყვის ასევე რეგულარულად გამოყენება. კვირაში ორჯერ არის შესაძლებელი, მხოლოდ 10-15 წუთის განმავლობაში მაქსიმუმ და თუ გაქვს სახეზე ღია ჭრილობები, ამ შემთხვევაშიც არ არის მარწყვის ნიღაბი სასურველი, რომ დავიდოთ სახეზე. თუმცა უკუჩვენებასთან ერთად მარწყვს აქვს ძალიან ბევრი დადებითი თვისებაც, ის შეიცავს ფოლიუმის მჟავას, სალიცილის მჟავას და C-ვიტამინს, რომელიც ხელს უწყობს კანის განახლებას, გამონაყარის შემცირებას, გათეთრებას, უჯრედების განახლებას. თუმცა ნებისმიერი ხილი და ბოსტნეული ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა გამოვიყენოთ სახისკანზე. არ შეიძლება ესე დაუდევრად ყოველდღე მარწყვის ნიღაბი გაიკეთო ან კიტრის მაგალითად. რაციონალურად ალბათ და უფრო ჯობიერო ვიყვებოთ ამ ახალი ხილით და ბოსტნეულით, ვიდრე სახეზე ნიღაბი გაიკეთოთ. ვიდრე სახეზე დავიდოთ, კი ბატონო. თეო, ბოლო კითხვას დაგისვამ, ზოგადად რა რეკომენდაციებს მისცემ ჩვენს მაყურებელს, სანამ გაიხსნება ესთეტიკური ცენტრები და სილამაზის სალონები, როგორ შეინარჩუნონ სილამაზე სახლის პირობებში? გეტყვით, რომ ყურადღება მიმაქციოთ კვებას, შენ თქვით აკო რომ ჯობია მივირთვათ ხილი და ბოსტნეული და კვების რაციონში შევზღუდოთ ნახშირწყლების და ცხიმების რაოდენობის მიღება, ამიტომ რასაც მივირთმევთ, პირდაპირ არის ახება ჩვენი სახის კანზე. მოვერიდოთ სტრეს ამ სიტუაციაში, რამდენად ცოტა შეუძლებელია, მაგრამ შევეცადოთ, მოვერიდოთ სტრესულ გარემოს, მოვიწესრიგოთ ძილი, ჯანსაღი ყვება, სრულფასოვანი ძილი და ნაკლები სტრესული გარემო საწინდარია ჯანმრთელი კანის.
Хэлло, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩემს მაყურებელს რომ შევახსენებ, რომ ჩემი სტუმარი იყო თეო გიორგაძე, ექიმი კოსმეტოლოგი. საუბრობდით თავის მოვლის შესახებ, როგორ უნდა მოუაროთ каранტინის პირობებში თავს, სანამ გაიხსნება ესთეტიკური ცენტრები და სილამაზის სალონები. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.